Աստրանսգազ Թբილისის მონაცემებით ბოლო 3 წელიწადში ნახშირჟანგი თბილისში 82 ადამიანი გარდაიცვალა, ხოლო 340 მოიწამლა. კომპანია აზტრანსგაზ თბილისის მთავარი ინჟინრის გიორგი ლეფსვერიძის განცხადებით, ხოლოდ 2016 წელს 125 ადამიანია მოწამლული და 29 გარდაცვლილი. როგორც გიორგი ლეფსვერიძე აღნიშნა, პროფილაქტიკის მიზნით აზტრანსგაზ თბილისის ბრიგადები გაზის დანადგარების შემოწმებას 24 საათის განმავლობაში განახორციელებენ. Ზამთრის სეზონთან დაკავშირებით ვიწყებთ სოციალურ კამპანიას მეტი უსაფრთხოებისათვის, რომელსაც ქალაქ თბილისის მერია და კომპანია აზტრანსგაზ თბილისი ერთობლივად განახორციელებენ. სამწუხაროდ, ზამთრის სეზონზე ხშირია შემთხვევები, როდესაც ხდება CO2 მოსახლეობის ინტოქსიკაცია და ხშირ შემთხვევებში მათი გარდაცვალება. სწორედ ამიტომ 24 საათის განმავლობაში სრულად უფასოდ კომპანია აზტრანსგაზ თბილისის წარმომადგენლები, თანამშრომლები მოემსახურებიან ჩვენ დედაქალაქის მოსახლეობას, შეუმოწმებიან გამათბობლებს, წყალგამაცხელებლებს, გაუწევენ შესაბამის კონსულტაციებს.